ეხლა მივიღე დაკავების გარეშე 210 ლარი. პენსიონერს არ ყოფნის ეს ფული შილო. არ ყოფნის. ჭამა გინდა, სმა გინდა, გადასახადებია და წამლებში მიდის ჩემი ფული სულ. ავადმყოფი ვარ. რაში წვეყოფა უნდა ვიყოფინო შილო, აბარა უკნა თავრობასაც უჭირსა. ჩვენ რო გაგვიჭირდეს რა გასაკვირია. ზოგ შვილიშვილებს მეხმარებ, ზოგ ჩემ თავს წამლებს ყიდულობებო. დიდი შეღავათია შილო, რა შედარება. 20 ლარი არაფერი არ არის. სხვა ყველაფერი გამჯვირდა. 20 ლარი არაფერი. გადავითვალე ეხლა წამალე რო ვიყიდო გზის ფული აღარ მრჩება. ეს არის ცხოვრებაი. ჩოდუები ვარ, ძალიან ჩოდუები ვარ. შეღავას მაძებს არ მყოფნი და გადასახადებში და დამემატა და გადავიხადე. ორი სამნაირ წამალს ყიდულობ. მერე შილიშილები მოყავს ცოტა შეხმარების სახში ბავშვები. ნუ არაფერს რა შემდა გამოვიყენ მაგალთა 20 ლარი როსა რო ყველაფერი ძვირია. ასე რომ თვალის დახმარებას ვერ მოასწრებ რომ შენი პენსია აღარ არის. აი ბანკში რომ გადავიხდი, ეგის შეღავათი მექნი. წამალი უნდა ვიყიდო და გამოვიყრო მაგაში. პენსიონერს 1300 ლარი ხომ უნდა ქონდეს. წამალი იყიდოს, თავი თავს უშველოს თუ იქ ვიღაცა ყავს, რამნიშნელია.